გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. ახლა მე ვიმყოფები ეწყო ჯორჯიას კომპლექსის ამერიკულ უბანში, ერთ-ერთ ამერიკულ სახლში, საიდანაც ჩვენ ვიწყებთ ჩემი საპრეზიდენტო კამპანიის პირობებში ძალიან საინტერესო და უმნიშვნელოვანესი რამდენიმე პროექტის განხორციელებას. თქვენ ახლა ხედავთ დაფაზე წარწერას, მათ შორის საქართველოს სამჭედლო სახლი. ეს არის იდეა, რომელიც მოიცავს რის საშუალებით და დახმარებითაც ჩვენ ადამიანებამდე საქართველოს თითოეულ მოქალაქემდე მივიტანთ ჩვენს ხედვას, როგორი უნდა იყოს მომავლის საქართველო. რას ეფუძნება საქართველოს სამჭედლო სახლი? ისევე როგორც, ანუ მომავალი საქართველოს განვითარება. ეს არის პირველ რიგში კულტურა, განათლება, ეკონომიკა, ცოდნა, შემოქმედება, მიწა, მატერია, ყოფა და აი ამ ყველაფრის სათავეში წვერვალს წარმოადგენს ჩვენი სულიერება. მე მიუხედავად იმისა, რომ ხშირად მომიწევს ამერიკული სახლის ხსენებაც, რუსეთზე ლაპარაკიც, ახლო აღმოსავლეთის მოვლენებთან დაკავშირებით ჩემი შეხედულების გეოპოლიტიკური კუთხით გაცნობაც, მინდა თავიდანვე აღვნიშნო, რომ მთლიანად ვეფუძნები და ვეყრდნობი ქართულ სახელმწიფო ეროვნულ ინტერესებს. მთლიანად ჩემი კამპანია და შემდეგ უკვე საპრეზიდენტო თითოეული წელი მოქმედება, თითოეული ნაბიჯი იქნება დაფუძნებული ჩვენ სახელმწიფოებრივ ეროვნულ ინტერესებზე. ჩვენ აი ამ პროექტის მე შესავალს გავაკეთებ უბრალოდ და გეტყვით, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ მათ შორის ლიდერების გამოვლენის მიმართულების ძალიან საინტერესო გზის გავლას. აქ იქნება თემატური საუბრები, აქ იქნება სიღრმისეული ანალიზი, კონკრეტული ხედვა. აი მაგალითად, ეხლა მე გაგაცნობთ, აი დაახლოებით, კარა პირდაპირ ჩამოგითვლით თემებს, რას შეეხება ქართულ საქართველოს სამჭედლო სახლში მიმდინარე თემატიკა, ანუ ის ყველა მიმართულება, რომელსაც ჩვენ შევეხებით. აი ნახეთ, რაზე ვისაუბრებ უკვე არა მარტო მე, არამედ ისევე როგორც ჩვეულებრივ სახლში და ოჯახში არ ცხოვრობს მხოლოდ ერთი ადამიანი და არიან ოჯახის წევრებიც, აი ამ საინტერესო პროექტში შემოვლენ სულ მალე ძალიან საინტერესო ადამიანები, მომავალი ის გუნდი, რომ ჩემი თანამოაზრეები, თანამებრძოლები, სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები, სხვადასხვა შეიძლება არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, საზოგადოების განსაკუთრებით ახალგაზრდები, საზოგადო მოღვაწეები და ასე და ასე შემდეგ. ესე იგი, თემატიკა, რას შევეხებთ კონკრეტული დარგის სპეციალისტები და ასე და ასე შემდეგ. რა თემებს მიმოვიხილავთ ძალიან სიღრმისეულად აი ამ პროექტის ფარგლებში? და განსაზღვრავთ იმას, როგორ ხედავთ ჩვენი ხედვა როგორია, როგორი უნდა იყოს ჩვენი სახელმწიფო, რას უნდა ეფუძნებოდეს, რა უნდა იყოს ჩვენი კურსი, ჩვენი გზა, ჩვენ განსაზღვრავთ რა იქნება ჩვენი, ასე ვთქვათ, უმაღლესი მწვერვალი, საიტად ჩვენმა საზოგადოებამ, თითოეულმა მოქალაქემ უნდა იაროს და ჩვენ მე შევეცდები აი ამ საპრეზიდენტო კამპანიის დროს ყველა ადამიანს ვაჩვენო აი ამ უმაღლეს მიზნამდე, მწვერვალამდე მისასვლელი გზაც. მაშასე თემატიკა: ვინ ვიქნებით 100 წლის შემდეგ? საქართველო დღეს, ომი და შვიდობა, კავკასია, განათლება, ცოდნა, მეცნიერება, ტექნოლოგიების ერა, რელიგია, რწმენა, იდეოლოგია, კაცობრიობის თავგადასავალი, ადამიანის ისტორია, მსოფლიო დღეს, მოჯადოვებული წრე, მისი გარღვევის გზა, შესაძლებლობების ველი, საბოლოო მიზანი, ლოკალური ამოცანები, ქმედების არსი, თითოეული დარგის და მიმართულების განვითარება, ჯანდაცვა, უსაფრთხოება, სოფლის მეურნეობა, მრეწველობა, ტურიზმი და ასე შემდეგ, მომავალი თაობა, ჩვენი შვილები, ცნობიერი ქვეცნობიერი, იბერიული ცივილიზაცია, ფსიქოლოგია, განწყობის თეორია, დიმიტრი უზნაძე, მოვლენები, ჩვენი კულტურა, სოფლიო ცივილიზაცია, ჭეშმარიტება, რა არის საერთოდ ის, უმაღლესი წვერვალი, ბუნებრივი რესურსები, შემოქმედება, კრეატიული აზროვნება, ვირტუალური ხიბლი, ილუზია, ცრუ მოლოდინი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თემა და მიმართულება, იმიტომ რომ ის ყველა ინფორმაცია და აი ამ პროექტის ფარგლებში, საქართველოს სამჭედლო სახლის პროექტის ფარგლებში, თქვენ უახლოესი კვირების თვეების განმავლობაში მიიღებთ ძალიან ბევრ ინფორმაციას
საბოლოოდ რა პროცესი იწყება. როგორი საქართველოს დაბადებასთან ვარ ჩვენ ერთ ნაბიჯში. და ყველაზე მნიშვნელოვანი, აი ამიტომ შევაჩერე ხა ჩემი საუბარი ამ კონკრეტულ თემაზე, რო მოლოდინი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ კონდეს სწორი კომუნიკაცია და ზუსტად იცოდეს საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ, რომ ეს გზა, რომელიც წერვალამდე ჩვენ უნდა განვლოთ ყველამ ერთად, თელმა ქართველობამ, ეს გზა არ იქნება მარტივი, ეს გზა არ არის ორდღიანი, ორთვიანი, ეს არის მას დაჭირდება რამდენიმე წელი, მაგრამ საბოლოოდ მე გარწმუნებთ იმაში, რომ ჩვენ სოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ, განვითარებულ ქართულ სახელმწიფოს აღმშენებლობის პროცესს დავიწყებთ. ეს არის ყველაზე მთავარი. ამიტომ უნდა გქონდეს აბსოლუტურად ზუსტი და სწორი მოლოდინი რა მოხდება და როგორ იქნება. შემდეგ, კარიერა, ფული, გარყვნილება, ნარკომანია, დეპრესია, დაბადება, სიცოცხლე, სამყაროს მარადიულება, რა არის მისიქით, დრო, უდროობა, წრე, სიმშვიდე, გეოპოლიტიკა, ტერიტორიული მთლიანობა, საგარეო კურსი, ახლო აღმოსავლეთი, ევროპა, დაუსრულებელი შენობა, მისი არსი, საქართველო, დასრულებული სახლი, კონსტიტუცია, მართლობა, წყობა, გუნდური თამაში, სამოქმედო გეგმა, ცხოვრების რუკა, სტრატეგია, ტაქტიკა, არჩევნები, საარჩევნო შტაბი, მედიის როლი, ეგზიტ პოლი, ფინანსები, ადამიანური რესურსი, მხარდაჭერთა და თანამოაზრეთა ჩართულობა, საზოგადოება, მათ შორის ჩვენ განვიხილავთ როგორი უნდა იყოს მომავალი საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც მე გპირდებით ყველაზე წამყვან მედია საშუალებებთან შედარებით, ის არაფრით ნაკლები არ იქნება და სულ მალე ნახავთ ამ პროექტს ჩვენ ცალკე. ანუ თითოეულ მიმართულებაზე, თითოეულ თემაზე ძალიან სიღრმისეულ ანალიზს მე უკვე დარგის სპეციალისტებთან, ძალიან საინტერესო ადამიანებთან, მათ შორის საინტერესო ნიჭიერ ახალგაზრდებთან ერთად, აი ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ და ნახავთ მათ შორის საზოგადოებრივ მაუწყებელს, მის ასე ვთქვათ, პროექტს, კონცეფციას, ხედვას, როგორი უნდა იყოს ის და პირდაპირ გეტყვით, რომ დაახლოებით 10-12 არხი დაემატება. მას თავისი კულტურა, შემეცნებითი, საგანმანათლებლო, სპორტული, საინფორმაციო და ასე და ასე საბავშვო კინოარხი და ასე და ასე შემდეგ. მთლიანი ასე ვთქვათ, პროექტს ჩვენ აუცილებლად დაგანახებთ. შემდეგ ჩვენი ხედვა, გზა, რომლის გავლაც მოგვიწევს ერთად. რას ნიშნავს ვიმარჯვებთ ყველა? ამ თამაშს დამარცხებული არ ყავს. აი ხო საინტერესოა. თითქოს ყველა თამაშს ყავს გამარჯვებული და დამარცხებული. მე გპირდებით ჩვენ ვიწყებთ ისეთ თამაშს, ბჭყალებში ბუნებრივია თამაში, თორე თამაში კი არა, ეს იქნება ყველაზე გადამწყვეტი ბრძოლა, შეიძლება ითქვას, საქართველოს ისტორიაში. ჩვენ ახლა შევძლებთ ერთხელ და სამუდამოდ ეს ქვეყანა და ეს დალოცული მიწაწყალი ვაქციოთ ნამდვილ სამართლიანობაზე, თანასწორობაზე, ჩვენს ტრადიციაზე, კულტურაზე, ქართულ გენეტიკაზე, ზოგად საკაცობრიო ღირებულებაზე, დაფუძნებულ სახელმწიფოთ, საზოგადოებათ, ან ჩვენ, აი როგორ დიდგორში დადგა ეს არჩევანი, დავმარცხდებით ყველა და მე დარწმუნებული ვარ ამ თამაში და ამ ბრძოლაში ჩვენ ყველა, მთელი ქართველობა, ჩვენს ქვეყანასთან და სახელმწიფოსთან ერთად დავრჩებით გამარჯვებული. სახელმწიფო ინსტიტუტები, თვითმმართველობა, ბიუჯეტი, მთავრობა და ასე შემდეგ, ცოდნა და მსახურება, განვითარების ეტაპები, განვითარების მექანიზმი, კანონი, ქვეყანა, სახელმწიფო, ერი, ლიდერი, ღვინო, პრიორიტეტი, ზომიერება და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან, ეხა მე მგონი თქვენ ნახეთ, ანუ რამდენ ერთი შეხედვით განსხვავებულ თემატიკას მოიცავს, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ფაქტიურად აი ჯაჭვის პრინციპით ეს ყველა თემა ჩვენ უნდა დავაკავშიროთ ერთმანეთს და საბოლოოდ მივიღოთ საერთო სურათი, რომლის ჭრილშიც უკვე ჩვენ უნდა მოვახერხოთ ჩვენი აი ამ თვალსაწიერის გაზრდა და დაფიქსირება იმისა, თუ რა პროცესი იწყება საქართველოში. მათ შორის უკვე მრავალათასიანი ტირაჟი დაიბეჭდა აი ეს ტრიპლეტები ჩემი წინასაარჩევნო კამპანიის ფორმატში, რომელიც უკვე ასე ვთქვათ, მთელი ჯერ თბილისში მართალია, მაგრამ საბოლოო ჯამში მთელი საქართველოს უახლოს პერიოდში, უახლოს რამდენიმე კვირაში დაიწყება მისი დარიგება მთელი საქართველოს მასშტაბით, იმისათვის რათა აი ეს
მართალი სიტყვა და ნამდვილი იდეა მივიდეს ყველა საქართველოს მოქალაქემდე, თითოეულ ოჯახამდე და ამის შემდეგ, აბა დავდოთ ამის შემდეგ სასწორზე 20-30 წელი ეკრანიდან არ ჩამოსულ პოლიტიკურ ფიგურებს რომ ხედავთ. დადეთ მათი სიტყვა, მათი ხედვა და მათი გზა და მათი მიზანი სასწორის ერთ მხარეს და დადეთ მერე მეორე მხარეს ის სიტყვა, რომელსაც მეგეუბნებით და რომელსაც ასე ვთქვათ გაამყარებს ის ძალიან საინტერესო გუნდი, რომელიც აი ამ პროექტის საქართველოს სამჭედლო სახლის პროექტის ფარგლებში აი ამ ამერიკულ სახლში ძალიან საინტერესოდ შემოვლენ. მე აქვე გაგაცნობთ ერთ ასე ვთქვათ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო მიმართულებას, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ უახლოესი რამდენიმე კვირის განმავლობაში. და ეს არის სხვა შორის ჩემი საყვარელი თემა. აქვე დავძენ რომ მე როგორც ხედავთ, ეხა მინდა რომ დროის ცირემ მონაკვეთში ბევრი ინფორმაცია გავცე მაქსიმალურად, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ სიღრმისეულ ანალიზს თითოეული აი ამ პროექტის მიმართულების შესახებ აუცილებლად გავაკეთებთ. ესე იგი, ეს არის პროექტი შესაძლებლობების ველი. ნახეთ, ეს არის ადგილი პირველ ეტაპზე პროექტი საქართველოს სამჭედლო სახლი, სადაც ყველა ნიჭიერ შემოქმედ ადამიანს შეუძლია იდეის, მისი საინტერესო ხედვის, კონცეფციის, პროექტის, პროგრამის ჩვენთან მოტანა. მე ნიკოლოზ ლეკიშვილი ვიღებ პასუხისგებლობას ჩემს თანამოაზრეებთან და თანამებრძოლებთან ერთად, რომ არც ერთი ჩვენამდე მოტანილი იდეა საქართველოს განვითარების, აი მაგალითის სახით განვიხილოთ. თქვენ ხართ კინოსცენარისტი. თქვენ გაქვთ დაწერილი ძალიან კარგი სცენარი. და ვერ ახერხებთ ამ სცენარს, თქვენ სადაც არ უნდა მიხვიდეთ, თქვენი სცენარი ფაქტიურად თუკი სადმე დაიტოვეს თაროზე, შემოდებენ და მას განვითარების გზა და შესაძლებლობა აღარ აქვს. აი ამაზეა ლაპარაკი. რა შეგიძლია შენი ქვეყნისთვის შენი წილი აგური ქვეყნის აღმშენებლობის საქმეში, როგორი აგურის დადება შეგიძლია? ჩვენ გვაინტერესებს ეს. ჩვენ აბსოლუტურად ზუსტი წარმოდგენა უნდა გქონდეს თითოეულ ქართველს, ვისაც სურვილი აქვს მონაწილეობა მიიღოს აი ამ აღმშენებლობის პროცესში, ნამდვილი ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბების პროცესში. აბსოლუტურად ზუსტად უნდა ვიცოდეთ, ვის რა შეუძლია. შენ ხარ კარგი პურის მწხობელი, შენ ხარ კარგი იდეოლოგი, კარგი სცენარისტი, კარგი სცენარისტი, რეჟისორი, მშენებელი, სპორტსმენი, თუ რა არის შენი შესაძლებლობა, რა არის, აი ეს არის შესაძლებლობის ველი და ნუ მოგვიანებით მე გავხსნი ამ თემას, ანუ რამდენად საინტერესო თემატიკაზეა საუბარი. აქ არის კიდევ შესაძლებლობების ბიბლიოთეკა. ეს არის ერთგვარი ბაზა, სადაც თავმოყრილია ყველა საქართველოს მოქალაქის მონაცემები, ჩვენი ცხოვრება და ბიოგრაფია. ზუსტად ამას ეხება. აი ნახეთ, როდესაც ვის რა შეუძლია, ვის რა ზომისა და წონის აგურის დადება შეუძლია ქვეყნის განვითარების საქმეში, ძალიან თანმიმდევრულად ჩვენ დავიწყებთ ძალიან საინტერესო პროცესს, რომელიც აი ამ სიურციდან დაიწყება. ნუ მოგვიანებით, ოდნა მოგვიანებით მე დაგათვარიელებინებ აი ამ სიურცეს ჩემს და ჩვენ სამუშაო გარემოს და იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა აუწყობთ ფეხს იმ განვითარების ტემპს, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენს ქვეყანაში რეალურად უნდა მოვიდანოთ. ძალიან დიდი მადლობა.